მომშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ევროპილოს და გისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ჰერეთის და ციტრუსის საშუალებით. ლარი 2.46 მიასადი თეთრით გაუფასურდა, შესაბამისად დღევანდელი ვაჭრობის შედეგად 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 88 თეთრია. რაც შეეხება ევროს, 1 ევროს ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 82 თეთრია. ინფორმაციისთვის, ბუშინ გამართულ სავალუტო აუქციონზე ეროვნულმა ბანკმა 40 მილიონი დოლარი გაყიდა. ეს ლარის მერყეობის შერბილებისთვის წელს ეროვნული ბანკის რიგით მე-14 სავალუტო ინტერვენცია იყო. ჯამში ცენტრალურმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე 459 მილიონ 700 000 დოლარი გაყიდა. ეროვნული ბანკის პოლიტიკა ბიზნესის ნაწილის კრიტიკის საგანი ხდება. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა შეხვედრა პოლიტიკური პარტიების ლიდერებსა და ბიზნეს კომპანიებს შორის, სადაც განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ ლარის კურსი იყო. საქართველოს ევროკავშირის ბიზნეს საბჭოს მიერ ორგანიზებული შეხვედრიდან ელენე გოგბერაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ელენე, საღამო მშვიდობის. საგამომშვიდობის. აფეკა დღევანდელი შეხვედრის დაწყებამდე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების მხრიდან საკმაოდ კრიტიკული შეფასებები ისმოდა ეროვნული ბანკის მისამართით. როგორც უკვე აღნიშნე, ბოლო პერიოდში ეროვნული ბანკი პერიოდულად მიმართავს ხოლმე სავალუტო ინტერვენციებს იმისათვის, რომ ლარის გაუფასურება შეარბილოს. დღეს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში აღნიშნავდნენ, რომ ეროვნული ვალუტა უკვე გადაცდა მის კრიტიკულ ნიშნულს და დღეს მოქმედი ლარის კურსი დოლარისა და ევროსთან მიმართებაში რეალურად ასახავს იმ ძიმე ეკონომიკურ მდგომარეობას, რაც არის ქვეყანაში. ჩვენ დღეს ჩავწერეთ როგორც გადასახადის გადამხდელთა კავშირის პრეზიდენტი, ასევე ქვეყნის ერთ-ერთი მსხვილი ბიზნეს გაერთიანების აღმასრულებელი დირექტორი, როგორც ჩვენთან საუბარში გადასახადის გადამხდელთა კავშირის პრეზიდენტი აღნიშნავს, ეროვნული ბანკის ინტერვენციები არ არის საკმარისი და სავარაუდოდ მას ეჭვს უჩენს, რომ სწორედ ეს ინტერვენციები მიმართულია იმისკენ, რომ ეროვნული ვალუტა სტაბილურ ნიშნულზე შენარჩუნდეს არჩევნებამდე. შედარებით ოპტიმისტური შეფასებები გაკეთდა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მხრიდან, როგორც ლევან ვებხვაძე ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ საქართველოსთვის გადმორიცხული ტრანშის კონვერტირება სავარაუდოდ დადებით პოზიტიურ გავლენას მოახდენს ლარზე, თუმცა ლევან ვებხვაძეც აღიარებს, რომ ბიზნეს სექტორში საკმაოდ პესიმისტური მოლოდინები არსებობს და ეს მოლოდინები დაკავშირებულია ლარის კურსთან. პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ თუ ასე გაგრძელდა და ჯერ არჩევნებით წინ არის, არჩევნებამდე ყველა ხელისუფლება ბუნებრივია ნებისმიერ ქვეყანაში ეცდებოდა და ჩვენი ხელისუფლება ცდილობს, რომ როგორმე დაიჭიროს ლარის კურსი კიდევ უფრო მეტი დაცემისგან და ეს ინტერვენციების როგორც ჩანს ამას ემსახურება, თუმცა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ბრძანა, რომ არაო ინტერვენციებიო, ლარის კურსის დასტაბილურებისთვის არ კეთდება, სხვა დანიშნულება აქვს. ეს კაც იმდენ უცნაურამებს იძახის წლებია უკვე, რომ უკვე კომენტარის გაკეთებას კი რთულია. ფაქტი ის არის, რომ ყველა მდგომარეობა მძიმდება, ყველა ეკონომიკური სუბიექტის თუ მოსახლეობის მდგომარეობა კატასტროფული ხდება, ეკონომიკურ მდგომარეობას გულისხმობ და რას თვლის და რატომ თვლის ასე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ბატონი გვენეტაძე და იქით კიდევ ხშირად ჭუასაც გვარეგებს ბიზნესს, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა დავგეგმოთ თურმე ჩვენი საქმიანობა, როგორ უნდა კონდეს ბიუჯეტები წინასწარ განსაზღვრული და პროგნოზები გაკეთებული, თურმე ჩვენ ეს არ ვიცით, ისევ მოიღვაწეობ და მუშაობ და ვარსებობთ ამდენი წელია და ჩვენ წარმოდგენა არ ქონდა თურმე ამ ყოველფრის შესახებ. ერთადერთი რაზეც წარმოდგენა გადასარევად გვაქვს, ის არის, რომ ეროვნული ბანკის პოლიტიკა არის სრულებით არაეფექტური, ამის ასე გაგრძელება ყოლა წარმოუდგენელია ჩვენი გადმოსახედიდან. ეროვნული ბანკის ინტერვენციები არ არის კლასიკური ტიპის ინტერვენციები, ეს არის ის საერთაშორისო მიღებული დახმარება, რომელიც თავრობა ეროვნულ ბანკის ანგარიშზე განათავსა და ეს თანხა ახლა უნდა მოხდეს კონვერტაცია. მე იმედი მაქვს, რომ ის 200 მილიონი ჯამში, რომელიც დაგეგმილია, რომ მოხდეს უახლოეს 2-3 თვეში კონვერტაცია, იქნება გარკვეულად გავლენას მოახდენს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, რომ ის დისბალანსი, რომელიც მოთხოვნა მიწოდებაზე არის, ეროვნულმა ბანკმა ამ მიწოდებით დააბალანსოს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ როგორც კი მეზობელ ქვეყნებში პრობლემა, მაგალითად რუსეთში რუბლის ვარდნა, გადმორიცხვები იკლებს, ამ დოლარის შემოდინება იმ წუთში იკლებს და ჩვენ პირდაპირ აისახება მეორე დღეს, მესამე დღეს ეროვნული კურსზე საქართველოში. ამიტომ ამ კუთხით სწორედაც აი იმ შემოდინებების
გადმოტანა ლარში უნდა იყოს მეტი გაჯანსაღება გარემოს, თუმცა მარტივი სიტუაცია ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ მაკროეკონომიკური მდგომარეობა რო თქვათ, რომ ნორმალურია არა გვაქვს, დისბალანსი გვაქვს საგარეო ვაჭრობაში, დისბალანსი არის იმ შემოდინებებში, რომელიც თქვენ იცით, რომ ადრე იყო და ნაკლები შემოდის, ანალოგირად არის ტურისტების შემოსვლა, ხო, ძაართული თემაა ეს, მარტივი თემა არა. დღეს ლარი კრიტიკულ ზღვარზეა. მსგავსი შეფასებები ისმოდა დღეს ასევე ცალკეული ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების მხრიდან. ისინი ამბობენ, რომ ეროვნული ბანკის ინტერვენციები, რომელსაც ხშირად მიმართავს ხოლმე ბოლო პერიოდში ცენტრალური ბანკი, საკმარისი არ არის და მთავარი პრობლემა უნდა ვეძებოთ ფუნდამენტურ ფაქტორებში. არის კურსი ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის უკვე კრიტიკულ ზღვარზე. მხოლოდ ინტერვენციები ამის გამოსწორებას ვერ შეძლებს, ხო? სხვა ფუნდამენტური საკითხებია მოსაგვარებელი. უცხოური ინვესტიციების, პირდაპირ ინვესტიციებისათვის ხელსაყრელი, ასე გარემოს შექმნა, რეფორმების გაგრძელება, ასევე ჭკვიანი კანონმდებლობის შემოტანა, ეგრეთ წოდებული smart regulation, იგივე საგადასახადო სისტემა, რომელიც კონკრეტულად კომპანიებზე და დარგებზე იქნება ორიენტირებული. და ასე შემდეგ. გამოსავალი აქ ერთადერთი ის არის, რომ შემცირდეს სავარაუდოდ ის სრულადი მასა, რომელიც დიდი რაოდენობით არის გამოსული, ან უნდა მოხდეს დიდი რაოდენობით რეზერვების გაყიდვა, ან უნდა მოხდეს უცხოური შემოდინებები დიდი რაოდენობით ინვესტიციების სახით. ვფიქრობ, რომ ეს ბოლო ნაკლებად სავარაუდოა, ტურიზმი გაჩერებულია, ექსპორტი ვერ იზრდება, ერთადერთი ვარიანტი ამ გაზრდილი კურსით გაშვებული იქნას კურსი თავისუფალ ვარდნაში და სადღაც გაჩერდება საურაოდოდ, რაც გამოიწვევს საბოლოო ჯამში იმპორტის შემცირებას და ამით დასტაბილდება და მეორე შესაძლებელია გასკვირკული იმედი გქონდეს, რომ რაღაც ნიშნულს დაუბრუნდეს, მაგრამ სამწუხაროდ ამის იმედი არ მაქვს. ლარის კურსის თემაზე საუბრისას დღეს საკმაოდ კრიტიკული შეფასებები მოვისმინეთ ეროვნული ბანკის მისამართით, ასევე ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელისგან. ბიზნესმა არა, ეროვნულმა ბანკმა უნდა იფიქროს მეტი ვიდრე ბიზნესმა, აცხადებს ზვიად ჭუმპურიძე და მას აქვს ცენტრალური ბანკის მისამართით კონკრეტული შეთავაზება. ცენტრალური ბანკის მისამართით ის აცხადებს, რომ უნდა შეიქმნას ექსპერტთა ჯგუფი, რომელსაც ასევე სრულის შემთხვევაში შესთავაზებს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო ეროვნულ ბანკს, და მათ უნდა განიხილონ ის პერსპექტივები, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ შედარებით შერბილდეს ლარის გაუფასურება და მან არ მიაღწიოს კრიტიკულ ნიშნულს. და პერგატყვით ახლა, როგორ შეიძლება არ იყოს ბიზნესი კრიტიკული, როდესაც თქვენ კარგად იცით, რომ საქართველოს ეკონომიკა ძირითადად მაინც იმპორტზეა დამოკიდებული და ზოგადად ჩვენი მოსახლეობის 100% სარგებლობს იმპორტირებული საქონელით. ყოველ შემთხვევაში ეს იმპორტირებული საქონელი უფრო მეტია, ვიდრე ადგილზე წარმოებული ქართული პროდუქცია. აქედან გამომდინარე, სწორედ ლარის ესეთი დავარქვა დევალვაცია, ასევე კურსის ესეთი თამაში ბუნებრივია იმპორტზე და ზოგადად იმპორტირებულ საქონელზე მოქმედებს, ფასები იზრდება და ბიზნესიც და მოსახლეობაც უკმაყოფილოა. ნუ ჩვენ მარტის თვეში შევთავაზეთ მთავრობას და ეროვნულ ბანკს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი თემაა, ლარის სტაბილიზაცია, და ჯერ კიდევ 8 თვის წინ უნდა დაიწყოთ ამაზე აქტიური მუშაობა. მაგრამ სამწუხაროდ მივიღეთ ის, რაც დღეს გვაქვს, დღევანდელი სურათი. ერთადერთი გამოსავალი, მე მაინც ფიქრობ, არის, რომ ეროვნული ბანკი ხელისუფლებასთან ერთად, რამოდენიმე ექსპერტთან ერთად, რომელიც ჩვენ შეგვილია წარუდგინოთ ჩვენმა საბჭომ, თქვათ ეროვნულ ბანკს, დასხდნენ და კიდევ ერთხელ გაიარონ რა პერსპექტივა არსებობს იმისა, რომ რა თქმა უნდა, ლარი და 65-ზე და ასე შემდეგ, ეს გამორიცხულია, ეს ნიშნული აღარ დაბრუნდება, მაგრამ ის რო არავიდეს 4-ზე და 4-ს არ გადაცდეს, აი რა უნდა გაკეთდეს ამისთვის. ლარის კურსი, რა თქმა უნდა, არ იყო ერთადერთი თემა დღევანდელ შეხვედრაზე, რაზეც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების მხრიდან გაკეთდა შეფასებები. ვრცლად მეტ დეტალს, მეტ კომენტარს მათი მხრიდან გაკეთებულს უკვე მაყურებელი მოისმეს საღამოს შემაჯამებელ საქმის კურსში. მადლობა ელენე გოგბერაშვილს, უოლდებით მის სიუჟეტს შემაჯამებელ საქმის კურსის გამოშვებაში. განაგრძობთ ეთერს. ინტერვენციის წინასწარ დაანონსება უჩვეულოა, რბილად რომ ვთქვათ, ინტერვენციებით სისტემურ პრობლემასთან ბრძოლას არანაირი აზრი არ აქვს, ამას მხოლოდ ბაზარზე დროებითი აჟიოტაჟური ირაციონალური მოთხოვნის წარმოქმნის შემთხვევაში აკეთებენ. ეს არის შეფასებების ნაწილი, რომელიც საპენსიო სააგენტოს ყოფილ ხელმძღვანელს ლევან სურგულაძეს ეკუთვნის. როგორ გაუმკლავდეთ სისტემურ პრობლემას? ლევან სურგულაძეა საქმის კურსის სტუმარი. ბატონო ლევან, საღამო მშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. Thank you.
საღამშედობის ბატონებთან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები ტელემაყურებელს. ბატონო, პირველ რიგში შეფასება გვინდა თქვენგან, როგორ აფასებთ ცების პოლიტიკას, ინტერვენციები არის თუ და რეზერვების ხარჯვა არის თუ არა სწორი გზაა დღევანდელ შემთხვევაში ლარის კურსის დასტაბილურობისთვის, თუმცა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თქვა, რომ ეს არ კეთდება კურსის სტაბილურობისთვის ან გამყარებისთვის ან გაუფასურებისთვის, ეს კეთდება იმისთვის, რომ მოთხოვნის დაბალანსდეს, ასე ვთქვათ, დოლარის მოთხოვნა ბაზარზე. Დღეს რასაც ვხედავთ, ანუ ლარის კურსის დინამიკა, ჩემი აზრით აბსოლუტურად ადეკვატურად ასახავს იმ სისტემურ საკითხებს, რომელიც ჩვენ ეკონომიკაში გაგვაჩნია, და ეს არის ის, რომ მათ შორის დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, პანდემიის გამო, რომ ჩვენ დაგვაკლდა შემოსავლები უცხოურ ვალუტაში, ხოლო ალბათ ხარჯვითი ნაწილი ჯერ ვერ გაყვა ადეკვატურად აი ამ ნაწილს, და შესაბამისად გაიზარდა ეს დისბალანსი. და ზოგადად ცნობილია, რომ მცურავი კურსის არსებობის შემთხვევაში აი ზუსტად აი ესეთი შოკური, ასე ვთქვათ, სიტუაციების, ასე ვთქვათ, დამაბალანსებელი არის ზუსტად ადგილობრივი ვალუტის მცურავი კურსი. თუ ჩვენ ვთქვათ ლარს გაუშვებთ და ასე ვთქვათ ის არ ჩავერევით მის ყოფაქცევაში, ის იპოვნის, საუცილებლად იპოვნის თავისი ადეკვატური წონასწორობის წერტილს. ეს წონასწორობის წერტილი იქნება იქ, სადაც იქნება დაბალანსებული როგორც ჩვენი სავალუტო შემოსავლები, ისე სავალუტო ხარჯები. ანუ ალბათ რაღაც ნაწილი იმპორტის შემცირდება, დიახ, ნუ ეს ბუნებრივია. წარმოიდგინეთ ახლა ლარი საერთოდ რომ არ არსებობდეს და ჩვენ დოლარი ქონდეს, ვთქვათ, როგორც ვალუტა, თუ დოლარს არ გამოიმუშავებთ საიდანღაც, როგორ დავხარჯავთ, ხომ? მაშინ ვიღაცამ უნდა დაგვაფინანსოს. ნუ ეს ვიღაცა თუ იქნება ეროვნული ბანკი და ის დახარჯავს თავის სავალუტო რეზერვებს, ნუ ესეც ხო შემოსაზღვრულია, ოდესღაც გაუთავდება. ასე რომ გამოსავალი აქ არის ნებისმიერ შემთხვევაში მცურავი კურსის შენარჩუნება და ნაკლები ჩარევა. რაც შეეხება ინტერვენციებს, რა თქმა უნდა, სისტემურ პრობლემებს თქვენ ინტერვენციებით ვერ შეებრძოლებით. უბრალოდ დაიხარჯება ეს ფული და მეტი არაფერი. თქვენ აფინანსებთ იმ დიცხვაობას, რომელიც დღეს სავალუტო შემოსავალსა და გასავალ შორის არსებობს. ბატონო, ანუ ამიტომ მოკლევადიან და საშუალოვადიან პერსპექტივაში ამ შემთხვევაში გამოსავალი არის ის, რომ გაუშვათ კურსი, ის რაღაც წონასწორობის წერტილს იპოვის, იმპორტი შესაბამისად შემცირდება და ეს დისბალანსი, ასე ვთქვათ, შეივსება. არის თუ არა, ასე ვთქვათ, გამოსავალი ერთ-ერთი უცხოური ვალუტის შემოდინება ქვეყანაში, მაგრამ ეს ძალიან რთულია ხო ამ პირობაში, ინვესტიციები, ფულად ზეონლები, ტურიზმი საერთოდ ჩაკეტილია, მაგრამ აი საშუალო ვადიან პერიოდში ყველაზე კარგი გზა ეგ არის, რომ მიუშვათ ლარი, რეზერვებიც არ ხარჯოთ და იყოს როგორც იქნება მისი მდგომარეობა. გასაგებია კითხვა, ორი რამ უნდა გავაკეთოთ ჩემი აზრით და ეს არის ალბათ საუკეთესო და ყველაზე ბუნებრივი გამოსავალი. პირველი, დიახ, ლარი უნდა გაუშვათ თავისუფალ ცურვაში და მიაღწიოს თავის წონასწორობის ნიშნულს, და თუ გვინდა რომ ეს წონასწორობის ნიშნული არ იყოს ძალიან ქვემოთ, მაშინ ჩვენ უნდა შევამციროთ, ასე ვთქვათ, როგორც ხარჯვითი ნაწილი, ისე უნდა მოუმატოთ, უნდა ვეცადოთ, რომ შემოსავლები ქონდეს მეტი. ეს ბუნებრივია. ეხლა როგორ შეიძლება ხარჯვითი ნაწილის შემცირება? ნუ ეს ძალიან მარტივია. პირველ რიგში რაღაცა იმპორტის ჩანაცვლებაზე უნდა ვიფიქროთ. ნუ რატო უნდა ვყიდულობდეთ, ვთქვათ, მეზობელ სახელმწიფოებში ყარვალუტაზე, ვთქვათ, სოფლის მეურნეობის პროდუქტებს, რომელიც ნუ ხედავთ, რომ არის ასეთი იმპორტი. და კიდევ სხვა ბევრია. ასე რომ მუშაობა შეიძლება, ხო, აი ესეთი მუშაობა შეიძლება და აი ამ მუშაობით რაღაც დაბალანსებულ ვერსიამდე მივალ. ბატონო, არის თუ არა გამოსავალი ამ შემთხვევაში ბიზნეს ნაწილი? ამაზეც საუბრობდა, რომ ლარი, ასე ვთქვათ, ლარზე ვთქვათ, უარი ის მივაბათ, რომელიმე უცხოურ ვალუტას, გზევლადიან პერსპექტივაში ეს იმუშავებს თუ არა თქვენი შეფასებით? ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული მყარი ბმა, დიახ, თუნდაც დოლარზე. მე არ ამგონია, რომ ეს იყოს სწორი გამოსავალი. ჩვენ ვიყავით ხო ადრე, ადრე იყო მიმული, კი ბატონო, ეს დიდი წლების წინ, დიახ, ადგილობრივი ვალუტა იყო დაფიქსირებული კურსით მიმული, მაგრამ მაშინაც კი ვიღაცამ უნდა აფინანსოს თქვენი განსხვავება. აი ეს კი ბატონო, განსხვავება მაინც იქნება ყველა ვარიანტი. ბატონო, თქვენ გადაინაცვლეთ კერძო სექტორში, მე ვერ ხედავ, დიახ, თქვენ გადაინაცვლეთ კერძო სექტორში, თუ არ ცდები საავტომობილო მიმართულებით ხართ, ბიზნეს ჩართული, რატომ გეკითხებით? რეექსპორტი ავტომობილების იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რითიც მათ შორის მყარი ვალუტა შემოდიოდა უკასრავად ქვეყანაში.
რეექსპორტის მაჩვენებელი უჩავხედო დღეს არის ძალიან შემცირებული. აქედან გამომდინარე, როგორია მოლოდინები, რა მდგომარეობა ახლა ამ ბაზარზე? Მე ვერ ვიტყოდი, რომ რეექსპორტის ნიშნული არის შემცირდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მგონი, რომ ეს კატეგორია, ჩვენი საექსპორტო კატეგორია, მაინც წამყვან ადგილს იკავებს და ამას ჭირდება, ნუ პრინციპში გარკვეული ყურადღება თუ დაჭირდა. ან უბრალოდ არ ჩარევა და ეს თვითონ იმუშავებს. დიახ, ამ ეტაპზე ეს ბაზარი მაინც მუშაობს, დიახ. კი ბატონო, მადლობა, ბატონ ლევა. ეს გამომდინარეობს ჩვენი, დიახ. ეს გამომდინარეობს ჩვენი, ასე ვთქვათ, მდებარეობიდან, მათ შორის, იმიტომ რომ ეს არის მაინც ავტომობილებისთვის ჩამოყალიბდა როგორც აი ესეთი შემოსასვლელი ჰაბი, აქ შემოდის და მე აქედან ნაწილდება რეგიონში, ნუ მათ შორის უკრაინაშიც მათ შორის. მადლობა ლევან სურგულაძემ, ფინანსისტი, საპენსიო სააგენტოს ყოფილი ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას მისის დროისთვის, უემშვიდობებით განაგრძობთ ეთერს. შეიძლება ითქვას, დღეს მთელი დღის განმავლობაში მაღალი რანგის დიპლომატების მხრიდან წერილები ვრცელდება საქართველოს საინვესტიციო გარემოზე, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის ვებგვერდზე, გამოქვეყნდა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრის, რესპუბლიკელი კონგრესმენის კენ ბაკის წერილი, რომელიც საქართველოში მიმდინარე ერთ-ერთ უმსხვილეს ინფრასტრუქტურულ პროექტს, აბრეშუმის გზის ციფრულ დერეფანს ეხება. როგორც კონგრესმენი აღნიშნავს, საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები აფერხებს ამ პროექტის განვითარებას, რაც თავის მხრივ რეგიონში რუსეთისა და ირანის ციფრული გავლენის შემცირებას ხელს უშლის. ამასთან დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს საქართველოში კომუნიკაციების სექტორში განკაცრებული რეგულაციების შედეგებს აკვირდება. ამის შესახებ უკვე განცხადება საგარეო საქმეთა სამინისტროს საპარლამენტო მდივანმა ვენდიმ მორტონმა გააკეთა. ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს საქართველოში განვითარებული მოვლენებთან დაკავშირებით კითხვით დეპუტატმა ალან სმიტმა მიმართა. სმიტის კითხვა საქართველოში კომუნიკაციების სფეროში დაჩქარებულ წესით განხორციელებულ ცვლილებებს და ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების შენარჩუნებაზე მათ გავლენას შეეხებოდა. შეგახსენებთ, რომ ეს პირველი შემთხვევა არაა, როდესაც დიდი ბრიტანეთის პარლამენტის წევრი საქართველოში კომუნიკაციების სექტორში დაჩქარებული წესით მიღებული კანონმდებლობით დაინტერესდა. 4 სექტემბერს ახალი ციფრული დერეფნისა და კომპანია კავკასო ონლაინის გარშემო მიმდინარე მოვლენებზე საგარეო საქმეთა სამინისტროს კითხვით დეპუტატმა ქეთრინ უოცმა მიმართა, რომელსაც საგარეო საქმეთა სამინისტროს საპარლამენტო მდივანმა ვენდი მორტონმა უპასუხა. მორტონის თქმით, საქართველოში ბრიტანეთის საელჩო კავკასო ონლაინის ირგვლივ მიმდინარე მოვლენების განვითარებას ყურადღებით აკვირდება. საქმის კურსი ამით დასრულებულია. წინგელი დღის ამბები ტევე პირველ სეტში 16:18 საათზე მიდგებით.